Mă vart hamuna ingoroqva, brand ingoroqvas damfutznebeli da dizayneri. Qovltus mjeroda chemi tavis da qovltus mjeroda rom rasats davisakhavdi miznat ro autsleblat gamomividoda, magram ratkma unda ai am protseshi arsebobs qovltus gartulebebi, qovltus ragatsa problemebi, magram მე არასდროს უკან არ მივდივარ პირიქით, ბევრად მეტი ადრენალინი გამოიყოფა ჩემში, როცა რაღაცა დაბრკოლებებია და ყოველთვის რაღაც ბოლომდე მიყვავს საქმე, მიუხედავად ყველანაირი სირთულისა. Დაბრკოლებების გადალახვის დროს ყოველთვის ადამიანი უფრო ძლიერდება, უფრო თავის თავში დარწმუნებული ხდება და შემდეგი პროცესებისთვის უფრო მზად არის. Ce საკუთარი თავის რწმენა თუ არ არის, მაშინ რეალურად არის შიში და შიშით საქმე არ გამოდის. Საკუთარი თავის სიყვარული თავდაჯერებულობას გმატებს და ასევე ყველანაირ წარმატებაში გვეხმარება.